რა მალე ღამდება ბიჭო, ეს ზამთარი იმენა რა, კაროჩე. როგორ ბრატ? რა არის ბრატ? არა მე მომართე, ეხლა რაღაცა მე მომართე ბრატ. რა შენ რა მოგმართე? მე რა ვთქვი, ეს გაინტერესებს ნუ? იასნა მაინტერესებს. ხო და რა მალე ღამდება ზამთარში თქო. ზამთარში კი არა, მანამდე რა თქვი რა? რა მალე თქო ბრატ? როგორ ბრატ? რა და მალე თქო ძმო? როგორ ბრატ? რა და მალე თქო ბიჭო? მე რა დავმალე ბრატ? მე რა დავმალე? ანუ შენ დასამალი გაქვს საძმოში რაღაცეები ბიჭო? მოიცა ბრატებში ბრატ ვისაა აგრამე დასამალი ბრატ? ხო ანუ ეგრე გამოგივიდა არა ბრატ დასამალი რა აბა რა მე რა დავმალე ბრატ? აბა მე რა მე დავმალე ბიჭო? იქნება და მე მაქვს რამე დასამალი არაფერი არ იმალება მე მაქვს ბიჭო დასამალი რა მე მაქვს ბიჭო დასამალი რა მე რა მე მაქვს რა დასამალი მე რა ვიცი, ოსკარ რა გინდა ბრატ შენ რა გავარკვიო ბრატ კაცა უცხო კი არ არის ჩემი ძმა არის და ის გონია ერთად გაზრდილები ვარ აი ამ ხელები ვიყავით ბრატ აქ რო ვჩხუბობდით ბრატ იძახი უცხო რო არ რას ლაპარაკობ რა? ჩემი ძმა ხარ, მაგიტომ მიყვარხარ. შენ რო ჩემი ძმა ხარ, მაგიტომ შემტკივა ძმა უგული თითოეულ შენ სიტყვაზე ბრატ, ისე კი არა. მთელი შენი ოჯახი მიყვარს. მე რა მიყვარს რა, ოჯახებით ვისო ბრატ ერთმანეთს, ოჯახები ჩემი ძმა ხარ. მერე მე შენ ჩემი ძმა ხარ, მაგრამ მაგიტომ მერე გენაცვალე ძმა სულში ბრატ. რას ქვია ბრატ, რა პრობლემაა მითხარი? შო ბრატ, რა პრობლემაა ბრატ? გავიდეთ ბიჭო?